Ფინარის პირველი სტერეოს კანონიერი დირექტორი არხის წესდების მიხედვით დირექტორის შეცვლა 67%-ის მფლობელ მეწილეს შეუძლია. ვასილ კობაიძე კი მხოლოდ არხის 65%-ს ფლობს. დავით ზელფიმიანი არხის ახალ დირექტორს დოკუმენტების დაყალბებაში ადანაშაულებს არხის ყოფილი დირექტორის სახელმწიფოს დევნაში. დავით ზელფიმიანის არხის ხელმძღვანელობიდან გადაყენების მიზეზი შესაძლოა მეცხრე არხი იყოს პირველი სტერეოს ყოფილი დირექტორი მის დევნაში სახელმწიფოს ადანაშაულებს. გაყალბებულია გუშინ ჩემი პრესკონფერენციის შემდეგ ეთყობა გაბრაზ და ეკყაჩაღი. დავით ზილფიმიანი ვასილ კობაიძეს დოკუმენტაციის გაყალბებაში ადანაშაულებს. პირველი სტერეოს უკვე ყოფილი დირექტორის განცხადებით მისი თანამდებობიდან გადაყენება არაკანონიერად მოხდა. 2/3-ია საჭირო სტრატეგიული გადაწყვეტილებების მისაღებად. მათ შორის დირექტორის შეცვლა. დირექტორის დასანიშნად 50%. მას შეუძლია დანიშნოს დირექტორი, მაგრამ არსებულ დირექტორს იტალიელი პარტნიორის გარეშე ვერ გადააყენებს. პირველი სტერეოს უკვე ახალი ხელმძღვანელობა კი არხის დირექტორობიდან გათავისუფლებულ ზილფიმიანს ტელეკომპანიის საქმიანობისთვის ხელის შეშლაში ადანაშაულებს. იძულებული გავხდით მიგვემართა სამართალდამცავი ორგანოების მარეგულირებელი კომისიის და ტელეანძისათვის, რომ მოგვცემოდა საშუალება კომპანიის შენობაში შესვლის და საზოგადოების საქმიანობის ნორმალურად გაწოლოს. რამდენიმე დღის წინ თბილისის საქალაქო სასამართლომ ვასილ კობაიძის სარჩელის საფუძველზე დავით ზილფიმიანის ქონება და სტერეოში მისი წილი დააყადაღა. 2012 წლის 12 მაისის განჩინებით ყადაღადაედო დავით ზილფიმიანის კუთვნილს შეფოსა ტელეკომპანია პირველ სტერეოში და შეფოსა სტერეო პლუსში. ეს არის არა ტელეკომპანია პირველ სტერეოს ან სტერეო პლუსის ქონება, არამედ დავით ზილფიმიანის პირადი საკუთრება. ყადაღით იტვირთება მოპასუხის ქონება და ამიტომ ყადაღადაედო მის კუთვნილს სხვა კომპანიაში, სადაც ვასილ კობაიძე არ არის პარტნიორი. სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას სტერეოს ყოფილი დირექტორი არაკანონიერად მიიჩნევს და მის წინააღმდეგ უკანონო ქმედებაში სახელმწიფოს ადანაშაულებს. ამის მიზეზად კი ზილფიმიანი ტელეკომპანია მეცხრიახთან გაფორმებულ ხელშეკრულებას ასახელებს. სტერეო პლუსმა გააფორმა ხელშეკრულება მეცხრიახთან ტექნიკური მომსახურების შესახებ, რაც გულისხმობდა იმას, რომ ის დამწვარი აპარატურა, რომელიც 8ჯერ დაწვის საბაჟო ტერმინალზე მეცხრიახის კუთვნილი, ამის ექსპერტიზა უნდა გაეკეთებინა სტერეო პლუს და შეერემონტებინა ის. დავით ზილფიმიანის განცხადებით არხის იტალიელი მეწილეები ხელმძღვანელობის ცვლილების შესახებ ინფორმირებულები არ არიან. პირველი სტერეოს ყოფილი დირექტორის თქმით, იტალიის საელჩო იტალიელი მეწილეების სახელით საგარეო უწყებას საპროტესტო ნოტას გადასცემს. კარგად ზანდებოდი, ძალიან დასანანია.